მომავალი კვირიდან პარლამენტში სურსათის სწავლებისა და საწვავის ფასების შემცირებაზე მუშაობა დაიწყება. კომისიას უმრავლესობის დეპუტატი შოთა ბერეკაშვილი ხელმძღვანელობს. საკითხთან დაკავშირებით კი მუშაობა აპრილის ბოლოს დასრულდება. მთავრობა ხელშესახებ შედეგს ელოდება. მანამდე შეგახსენებთ, რომ მთავრობის ადმინისტრაციაში შეხვედრები გაიმართა. პრემიერ-მინისტრი სურსათის სწავლებისა და საწვავის მსხვილი კომპანიების წარმომადგენლებს შეხვდა და დაინტერესდა, რამდენად ჯანსაღია ბაზარზე კონკურენცია და არსებობს თუ არა ფასის კლების რესურსი. საპარლამენტო სივრცეში აი ამ დებატების და განხილვების გადმონაცვლება განსაკუთრებულად უზრუნველყოფს ფართო ინფორმირებას, გამჭვირვალობას. ჩვენ ხედავთ, რომ ფასების ზრდამ პრაქტიკულად როგორც პრობლემამ პირველ ადგილზე გადაინაცვლა განსაკუთრებით ბოლო პერიოდში, როდესაც ამდენი გამოწვევების წინაშე დგას ქვეყანა. უნდა გამოირიცხოს საბოტაჟი. უნდა გამოირიცხოს ზემოგების ინტერესები მომხმარებელთა ინტერესების ხარჯზე. ამ თემებზე იქნება ლაპარაკი. ვფიქრობ, რომ ბიზნესიც განწყობილი უნდა იყოს იმისათვის, რათა შედეგზე კონკრეტულ შედეგს მივახციოთ. სამწუხაროდ ხედავთ, რომ სურსათის ფასები არის გაცილებით უფრო მაღალი, ვიდრე რეგიონში არსებულ სხვა ქვეყნებში, ან ჩვენს მეზობელ სხვა ქვეყნებში, რაც არის დიდი გამოწვევა ჩვენი ქვეყნისთვის და ამ გამოწვევების საპასუხოდ, რა თქმა უნდა, ყველაფერს აკეთებს ჩვენი გუნდი, პირველ რიგში პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით და მისი ინიციატივით შექმნილი სამუშაო ჯგუფი, რომელიც აქტიურად ხვდება სხვადასხვა სექტორის წარმომადგენელს მთავრობის ფორმატში, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ფასების ცვლილებებთან და შემცირებაში კონვერტირდეს, ზუსტად ანალოგიურად სამუშაოს გააგრძელებს, დაიწყებს და შემდეგ განაგრძობს უკვე საპარლამენტო შესაბამისი კომისიაც.